ძველი საიდუმლო. ყვავილები ძალიან ლამაზია. დიდი მადლობა. მადლობას მე უნდა გიხდიდე. გმადლობ, რომ შენი ლამაზი ღიმილით დამასაჩუქრე. ეს ყვავილები ცოტა მოსაწყენი გამოვიდა. ვიფიქრე დიდ გვირგვინს ვიყიდი მეთქი, მაგრამ გადავიფიქრე, რადგან მძიმე იქნებოდა და ვერ ატარებდი. ხუმრობ? არ ვხუმრობ. ამ ქვეყნად ყველაფერს საუკეთესოს იმსახურებ. შემთხვევით შევხვდით, მაგრამ კაფეში ხომ არ წავსულიყავით. ჩაის ან ყავას დავლევდით. ერთმანეთს უკეთ გავიცნობდით. დღეს სამუშაო მაქვს. მოგვიანებით შეიძლება. კარგი, როგორც იტყვი. შეხვედრამდე. შეხვედრამდე. ესეც ასე ჩეთო. არ მესმის შერიგებას რატომ სთხოვ ისეთ გოგოს, რომელსაც ერთი ყვავილების თაიგულით მოხიბლავ. გამაცადე. ნახავ რაც მოგელის. ბატონი ჰალილი ჯერ არ მოსულა. მეც ხომ არ წავიდე. ცოტა ხანს დაველოდოთ დედა. რა ხდება? ვის უყურებ? Allah kahretsin, gördü ჯანდაბა მგონი შემამჩნია. დედა. ვინმე დაინახე? ის კაცი მომყვებოდა. ერთხელ დედა ასიეს გვერდით დავინახე. ეს იმას ნიშნავს, რომ მithვალთვალებს. მოიცადე, დამელოდე. Hayırdır bacım? რა ხდება დაო, რა ამბავია? ნუ გარბიხარ. რა ხდება? დაიჭირეთ არ გაუშვათ. გაჩერდი მეთქი, გაჩერდი. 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 დაიჭირე ძმაო ჰალილ, დაიჭირე. არ გაუშვა. რა ხდება ნედიმ? ვინ არის ეს კაცი? ვინ ხართ? მითხარი დედა ასიემ რატომ დაგავალა ჩემთვის გეთვალთვალა? ილაპარაკე თორემ ცოცხალს არ გაგიშვებ. ორჰან, წადი ჩვენი ბიტა მოიტანე. ახლავე ძმაო. მე არაფერი დამიშავებია. გამიშვით. რაც ქალბატონმა ასიემ მიბრძანა ის გავაკეთე. საკონდიტროდან შენ გამო გამომიშვეს, არა? სახლიც ქალბატონმა ასიემ იყიდა. ძმა ვეისელმა მითხრა. ყველაფერი მან დაგეგმა. ყველაფერი. ამისთვის პასუხს აგებ, დედა ასიე. პასუხს აგებ. დედა! დედა, სად მიდიხარ? გამიშვი შვილო. ამიერიდან ხელს ვერავინ შემიშლის. დედა, დამელოდე. დედა! დურუ, მოდი შვილო, მივდივართ. აქამდე არ უნდა დაცემულიყავი, დედა. ეს არ უნდა გაგეკეთებინა. მოიცადე, დამელოდე. დედა, სად მივდივართ? გაჩუმდი შვილო. წამოდი. მოდი. დედა, სად მივდივართ? რაც არ უნდა გააკეთო, მაინც არ დავნებდები. სანამ ცოცხალი ვარ, ვერ მაიძულებ შვილები მივატოვო. ამიერიდან აღარ გავჩუმდები. ვერავინ გამაჩუმებს. დრო მოვიდა ჩინარ. შენი აქედან წასვლის დრო მოვიდა. ეს სასჯელი შენთვის კიდევ მსუბუქია. 20 წლის წინ ჩემი შვილი წამართვი. ჩემს შვილიშვილებს მამა მოუკალი. სახლი და სამსახური თუ წაგართვი დიდი ამბავი. ჯანან, კარს მე გავაღებ. რა ხდება ესმა? ტელეფონი დამრჩა ბიცოლა. მგონი მისაღებ ოთახშია. ესმა, რა მოხდა შვილო? ტელეფონი დამრჩა ბებია. სადმე აქ იქნება? წინ რომ ტაქსია იმას გაყევით. დედა, სად მივდივართ? ნუ ტირი შვილო, საშიში არაფერია. ახლა მარცხნივ უნდა შევუხვიოთ. ბიცოლა, ვიპოვე, გაზეთების ქვეშ ყოფილა. ძალიან კარგი. მე წავალ. ესმა, რადგან დაბრუნდი, ისე აუზმე და ისე წადი. არ მცალია ბებია. ვერ დავრჩები. ორი ლუკმა შეჭამე. შიერი ნუ წახვალ. კარგი ბებია. ჯანან, ესმას საუზმე მოუმზადე. დედა ასიე. ზუჰალ. კარი გააღეთ. კარი გააღეთ. მოვედი დედა ასიე. თუ რამე გაქვს სათქმელი პირისპირ მითხარი. თუ რამე გინდა რომ გააკეთო, მოდი და გააკეთე. ორ დღეში სამხედრო სამსახურს ახალი მმართველი ეყოლება. წესიერი საინფორმაციო არხი ვერ ვიპოვე. ვინ იცის რა ხდება ჩვენს ქვეყანაში? Bak herkes seni arıyor. Nasıl bıraktın o haydut? არ გესმით? საყვარელო, შენ აქ დამელოდე, კარგი? ხო, დედა. დედა, რას აკეთებ, გაგიჟდი? გამეცალე სეჰერ. დედა, გთხოვ არ გინდა. გზიდან ჩამომეცალე. მომისმინე, დედა, თავი დამანებე სეჰერ. რაც არ უნდა მოხდეს მზად ვარ. ჩემი წამება უნდა დასრულდეს. გამატარე. დედა ასიე. დედა, გთხოვ გაჩერდი. გავჩერდე? სეჰერ 20 წელი იმის გამო ვისჯებოდი, რაც არ ჩამიდენია. ვამტკიცებდი უდანაშაულო ვარ მეთქი, მაგრამ არავინ დამიჯერა. დედას სიმართლე ვუთხარი და ხელზე ვემთხვიე. მკვლელი ხარო მითხრა. ვემუდარებოდი, არ გამწირო. შვილებს არ დამაშორო მეთქი. სახლიდან გამაგდო. ეს არ იკმარა და სამსახურიც წამართვა. შიერი დავრჩი. ქუჩაში დავრჩი. ვიღაც კაცს ჩემი თვალთვალი დაავალა, როგორ გავჩუმდე? კარი გააღეთ! ბებია. გარედან რაღაც ხმა მომესმა. მე არ გამიგია შვილო. მართლა. თითქოს ვიღაც ყვირის. რა მოხდა? ესმამ რაღაც ხმა გაიგონა. ბიცოლა თითქოს გარეთ ვიღაც ყვირის. მართლა. ჯანან! დედა! ღვთის გულისათვის დამიჯერე. ახლა ამის დრო არ არის, თავი შეიკავე. ბებიას გული სიძულვილით აქვს სავსე, რომც დაელაპარაკო ვერ გაიგებს. უფლება მაქვს დაველაპარაკო სეჰერ. ნუ მეწინააღმდეგები. დედა გთხოვ, არ გინდა. გავჩუმდე სეჰერ. ვაპატიო ის, რაც ჩაიდინა. მე მხოლოდ ჩემს შვილებთან ახლოს ყოფნა მინდოდა. ეს როდემდე გაგრძელდება? კიდევ რამდენ ბოროტებას ჩაიდენს? დედა, შენ ამას არ იმსახურებ, ვიცი. მაგრამ რა შეიცვლება თუ ბებიას დაელაპარაკები? იტყვის, რომ სახლში შეიჭერი და აყალმაყალი მოაწყვე. დამნაშავედ შენ გამოგიყვანს. დედა, 20 წლის შემდეგ გიპოვე. ვეღარ დაგკარგავ. მისმინე, შეიძლება მართალი ხარ. ამდენ ხანს არ უნდა მოგვეცადა. ესმამ და ჩეთინმა სიმართლე რომ იცოდნენ, ბებია ასე ვერ მოგექცეოდა. მაგრამ გვიანი არ არის. შეგვიძლია ჩემს და-ძმას დაველაპარაკოთ. ყველაფერი ავუხსნათ. O zaman kimse... მერე წინ ვეღარავინ გადაგვეღობება. წავიდეთ დედა. ბებიასთან ჩხუბის ნაცვლად სჯობს ჩეთინს და ესმას დაველაპარაკოთ. სიმართლეს გაიგებენ, ყველაფერი დასრულდება. წავიდეთ დედა. წავიდეთ, სანამ ვინმე დაგვინახავს. ჯანან ვინ არის? არავინ, ქალბატონო ზუჰალ. დურუ, ცოტა ხანს პარკში ითამაშე. დავსხდეთ და დავილაპარაკოთ. შენს და-ძმას სიმართლე როგორ ვუთხრა, სეჰერ? შეიძლება არ მიმიღონ. ახლაც ისე ვეტყვით, როგორც ამას ადრე ვაპირებდით. მათ ერთად შევხვდებით, ხელი ხელჩაკიდებული, გვერდი გვერდ. ეტყვი, რომ დედაჩვენი ხარ. ეტყვი, რომ უდანაშაულო ხარ, რომ მამაჩვენი არ მოგიკლავს. რასაც გეტყვი, ყველაფერს გაიმეორებ. აღარ იტირო. აქამდე ჩვენც და შენც საკმარისად ბევრი ვიტირეთ. ამიერიდან აღარ ვიტიროთ. ჩვენი ბედნიერების დრო მოვიდა. იმედია, შვილო. იმედია. ახლა რა ვქნათ? ჩეთინი და ესმა ერთად დავიბაროთ? თუ ცალ-ცალკე ვუთხრათ? გისმენთ? დედა ასიეს ნახვა მინდა. ჯანან, ვინ არის? დედა ასიეს კითხულობს. წადი დაუძახე. დედა, ჯერ ესმას დაველაპარაკოთ. კი, მაგრამ შვილო. ესმა ძალიან გაბრაზებულია. ესმა მიდის, დედა. სად მიდის? ინგლისში. ინგლისში? რას ამბობ, სეჰერ? ეს როდის გადაწყვიტა? არ ვიცი, დედა. ლონდონის უნივერსიტეტში საბუთები გაგზავნა და მიიღეს. ესმა. ჩემი უმცროსი ქალიშვილი. სწორედ მაშინ, როცა მეგონა რომ ერთმანეთს აღარ დავშორდებოდით, ინგლისში სრულიად უცხო ქვეყანაში უნდა წავიდეს? ძალიან შორი არ არის, სეჰერ? კარგი. ჯერ ესმას დაველაპარაკოთ. სხვა გზა არ მქონდა ქალბატონო. მთელი სამეზობლო ერთად შეიკრიბა. მათგან თავი ძლივს დავაღწიე. ესე იგი ჩინარმა გაიგო, რომ ეს ყველაფერი მე დავგეგმე. რადგან ასია წესით უნდა მიმხვდარიყო, რეალურად რაზე ვარ წამსვლელი? Yapabileceğimi de anlamıştır o zaman. დურუ! მოდი შვილო, სახლში მივდივართ. ჯერ ბიძია ჰალილთან შევიაროთ. შენი ჩემოდანი წამოვიღოთ. სახლში წავიდეთ. არავითარ შემთხვევაში, სეჰერ. იმ სახლში ფეხსაც აღარ შევდგამ. კი, მაგრამ დედა, ნუ დაიჟინებ, სეჰერ. არ შემიძლია შვილო. მარტო არ დაგტოვებ, სეჰერ. იქ ვერ დავბრუნდები, საიდანაც გამომაგდეს. აბა რას იზამ? სად დარჩები? არ ინერვიულო. საკუთარ თავს მივხედავ. ფული შეინახე, სეჰერ. დედა გთხოვ, სეჰერ. გთხოვ გამომართვი. ბევრი არ არის. ნება მომეცი, ასე მაინც დაგეხმარო. აიღე. ახლა როგორ მოვიქცე, ქალბატონო? ცოტა ხანს არსად გამოჩნდე. საჭიროების შემთხვევაში დაგირეკავ. კარგი. ბოდიშს გიხდით ბატონო ჰალილ. თქვენც შეგაწუხეთ. რას ბრძანებთ? როგორ გეკადრებათ? ნეტავ შემეძლოს რამით დაგეხმაროთ. ღმერთმა დაგლოცოთ. Daha ne yapacaksınız? უკვე საკმარისად დამეხმარეთ. Siz olmasanız o თქვენ რომ არა იმ კაცს ვერ დავიჭერდით. Asiye ananın გავიგეთ რომ ეს ყველაფერი დედა ასიემ ჩაიდინა. არ ინერვიულო დედა. ბებია ჩემი ტყუილი გამოაშკარავდა. ვერ ხვდები აქამდე როგორ დავიდა. გთხოვ არ ინერვიულო. ვერაფერს დაგიშავებს. იმედია. Şimdi nerede? ახლა სად უნდა დარჩეთ? უფალი მოწყალეა. როგორმე გამოსავალს ვიპოვე. თუ გნებავთ შეგიძლიათ ჩემს სახლში დარჩეთ. ერთი პატარა ოთახი თავისუფალი გვაქვს. სიამოვნებით მიგიღებთ. Bize yeter. გმადლობთ. Allah razı ღმერთმა დაგლოცოთ. Sizin de არ მინდა შეგაწუხოთ. სასტუმროში ვიცხოვრებ. Siz bilirsiniz. როგორც გინდათ. თუ გადაიფიქრებთ, იცოდეთ, რომ ჩვენი კარი თქვენთვის ყოველთვის ღიაა. გმადლობთ. ჩინარს რაღაც სჭირს. თუ იცის რომ სახლიც და სამსახურიც მეწავართვი, გაბრაზებული კარზე რატომ არ მოგვადგა? მართალი ხარ დედა. მისი დუმილი კარგის ნიშანი არ უნდა იყოს. İsterseniz ben bir gidip თუ გინდა წავალ და გავარკვევ რას აპირებს. öğrenelim. ძალო. არ არის საჭირო. იჯექი სადაც ხარ. შეიძლება რამე სისულელე გააკეთო და ყველაფერი აურიო. დედა. ისევ ქალბატონ ნერიმანს რომ ვთხოვოთ დახმარება? გაიგოს რას აკეთებს, რისთვის ემზადება. კარგი აზრია. ახლავე დაურეკე. კუდრეტ პოირაზი. ვინ იცის რა განზრახვა აქვს? მამიდა. შენ ხარ? მე ვარ შვილო. სხვას ვის ელოდი? კეთილი იყო შენი მოსვლა მამიდა. გამიკვირდა რადგან არ მაცნობენ რომ მოდიოდი. რა მოხდა? შენი საქმეები მოაგვარე? შვილო, ნება მომეცი ამოვისუნთქო. ყველაფერს მოგიყვები. რა ხდება? ყვავილები ვინ მოგართვა? მე სიბელმა მომიტანა. კარგია. ყოჩაღ. ამას თავი დავანებოთ და ძალიან კარგი ამბავი მაქვს. რა ხდება, რა ამბავი? ჯერ დაღლილ მამიდას ყავა გაუკეთე. მერე ყველაფერს დაწვრილებით მოგიყვები. კარგი. სასტუმროები ძალიან ძვირია. იმედია სადმე იაფად ვიპოვე. Sen parayı dert etme. ფულზე არ ინერვიულო. ერჯუმენთმა მუშაობა დაიწყო. ავანსი უკვე მისცეს ამიტომ ფული გვაქვს. არ არის საჭირო შვილო. ჩემ გამო ფულს ნუ დახარჯავთ. სხვა დროს დაგჭირდებათ. ჰადიე მირეკავს. ალო? ძვირფასო მეგობარო. შენთვის კარგი ამბავი მაქვს. რა მოხდა დაო? ტელეფონით ვერ გეტყვი. პირისპირ უნდა შეგხვდე. ახლავე ჩაალაგე ჩემოდანი და ჩემთან მოდი. თექირდაღში არ იყავი? დავბრუნდი. თანაც ხელცარიელი არ დავბრუნებულ ვარ. სასწრაფოდ მოდი გელოდები, შენთვის სიურპრიზი მაქვს. კარგი დაო, მოვდივარ. რა სიურპრიზი მამიდა? მოითმინე. ცნობის მოყვარეობით არავინ მომკვდარა შვილო. დეიდა ჰადიემ რა გითხრა? რამე მოხდა? კარგი ამბავი მაქვსო მითხრა. მაგრამ კონკრეტულად არაფერი ვიცი. მე მგონი მასთან დარჩენას გთხოვს. იმედი ვიქონიოთ რომ ასეა. ნერვიულობდი სასტუმროში მარტო რა უნდა გაგეკეთებინა. ჩემი დედა მთილი მოდის. ვინ იცის რაც შეიფიქრა. არა უშავ შვილო. არ შეეპასუხო. ჩემოდანი თან რატომ გაქვს? მშობლიურ სოფელში მიდიხარ? რატომ ეკითხებით? ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ სახლიდან გაგეგდოთ. როგორც ჩანს, არ გაინტერესებთ რა მოუვა. მართალი ხარ. უსამართლოდ მოგექეცით, ქალბატონო აიშე. ბოდიშს ვიხდი. დაივიწყეთ, რაც მოხდა. სანერვიულო არაფერია. რას ამბობთ? ძალიან შევრცხვით. თქვენზე ვღელავ. ახლა სად ცხოვრობთ? თავი როგორ გაგაქვთ? გმადლობთ. ჩემზე ნუ ღელავთ. ღამის გასათევი მაქვს. მართლა? ძალიან გამიხარდა. სად? 7 და უსაფრთხო ადგილი ვიპოვე. ჩხუბისა და ხმაურის განმოშორებით. არ იდარდოთ. მიხარია თუ ასეა. შვილო, გარეთ საქმე მაქვს. საღამოს შევხვდებით. რა დაემართა ამ ქალს? ყურადღებას ნუ მიაქცევ შვილო. ადი ეს თან წავალ. სახლში შედი, ბავშვი დაღლილია. დედა, გთხოვ სახლში წავიდეთ. ფეხები დამეღალა. კარგი შვილო, წავიდეთ. დეიდა ჰადიეს რომ დაელაპარაკები შემატყობინე. კარგი შვილო. ნახვამდის. ნახვამდის. დაო, შენთან არ უნდა წასულიყავით? აქ რატომ მოვედით? მოითმინე, მალე გაიგებ. გთხოვთ. აბა, როგორია? მოგწონს? ძალიან ლამაზია. ეს ვისი სახლია? ჩვენი. ამიერიდან არაფერი გაგვიჭირდება. თუ გაგვიმართლებს, ყველა ერთ ჭერქვეშ ვიცხოვრებთ. მართალს ამბობ დაო? რა თქმა უნდა. ჩემ სოფელში მიწას იმაზე მეტი ფასი ჰქონდა, ვიდრე მეგონა. ამიტომ გავყიდე და ეს სახლი ვიყიდე. ამიერიდან ეს ჩვენი სახლიცაა და თავშესაფარიც. არ ვიცი რა გითხრა. გაიხარე მეგობარო, გაიხარე. თუ გავერთიანდებით ღვთის წყალობით, ვერავინ და ვერაფერი დაგვამარცხებს. წამოდი, ღუმელს გაჩვენებ. ესეც ჩვენი შემოსავლის წყარო. ამიერიდან სამეზობლოში ჩვენი გამომცხვარი პურის სურნელი დატრიალდება. კიდევ უგემრიელეს ბლინებს და ნამცხრებს გამოვაცხობთ. ჩინარ. მთის გულისათვის ნუ ტირი. უფლის წყალობით ყველაფერი გამოგვივა. დამშვიდდი დაო. ამ სიკეთეს ვერასდროს გადაგიხდი. ღმერთმა დაგლოცოს დაო. გმადლობ შვილო, დიდი მადლობა. არაფერს. ხუმრობა ხუმრობაში ჩვენი პატარა კუთხე მოვაწყვეთ. გამოგვივიდა დაო ჰადიე. აქაურობა გავალამაზეთ. იმედია ბევრი კლიენტი გვეყოლება. რა თქმა უნდა გვეყოლება. ის ქალი ასიე, ვეღარაფერს დაგიშავებს. ნახოთ ახლა რა იზამს. აქედან ხო ვერ გაგაგდებს. მალე შვილებს სიმართლეს გავუმხელ. მერე დედა ასიე გზაზე ვეღარ გადამეღობება. იმედია დაო. დაო იცი, მე და სეჰერმა გადავწყვიტეთ ესმას და ჩეთინს დაველაპარაკოთ. ჯერ ესმას ვეტყვით. იმედია ისიც დაიჯერებს. თუ სეჰერმა დაიჯერა, ესმა რატომ არ დაიჯერებს? ესე იგი უცხოეთში წასვლას გადაიფიქრებს? უცხოეთში როგორ წავა, როცა მრავალი წლის შემდეგ მონატრებულ დედას ნახავს? მშვიდად იყავი. მთავარია სიმართლე უთხრა, დანარჩენი ღვთისნებაა. იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. რძალო, მოდი ჩემთან. გისმენ დედა. რა ხდება? ნერიმანმა არ დაგირეკა? არა დედა, არ დაურეკავს. ცოტა მოვიცადოთ. ხვალ ყველაფერს გავიგებთ. გამარჯობა. საღამო მშვიდობისა საყვარელო. რა ხდება? კუდრეთი სახლში არ მოსულა? მოვიდა. თავის ოთახშია. დედა, ცუდად ხომ არ ხარ? არა, შვილო. უბრალოდ დავიღალე. დედა, ჩემი მაისური ვერ ვიპოვე. ალბათ ჯანანმა სამრეცხაოში წაიღო შვილო. ახლა ვევნახავ. შვილო, დღეს ჩეთინი არ გინახავს? ესმამ მითხრა რომ სამსახურს ეძებდა. ბავშვმა რა იცის თურგუთ? ჩეთინის ძიძაა? თუ ძალიან გაინტერესებს, დაურეკე და ჰკითხე. შენთვის არ მიკითხავს ზუჰალ, გაჩუმდი. მიპასუხე შვილო, დღეს ჩეთინი არ გინახავს? არა მამა, არ მინახავს. კარგი. რომ მოვა ჩემთან გამოგზავნე, კაბინეტში ვიქნები. გეგონება სხვა საქმე არ მაქვს, რას მეკითხება? დაივიწყე შვილო. წამოდი, შენი მაისური ვიპოვოთ. Madem çalışmaya karar რადგან აქ მუშაობა გადაწყვიტე, პირველ საქმეს მოგცემ. Bakalım, öyle değil mi? ეს რა არის? Batık paralar. იმ ხალხის სია, ვისაც ჩვენი ვალი აქვს. Edeceğiz. Çamur işi. ფული უნდა დავაბრუნებინოთ. ბინძური საქმეა, მაგრამ არ ინერვიულო. ამისთვის ბევრ ფულს მიიღებ. Yarın şöyle güzelce ხვალ პატარა წვეულებას მოვაწყობთ, მეზობლებს დავპატიჟებთ. კარგი აზრია დაო. როგორც შენ მოისურვებ. ხუმრობ მამიდა. ხომ არ დაგავიწყდა რა საქმიანობ? ხალხი იფიქრებს, რომ ხუთვარსკვლავიან რესტორანს ხსნით. ეს ჩვენი შემოსავლის წყაროა. რა პრობლემაა? ნუ აჭარბებ მამიდა. ბლინებს გამოაცხობ და გაყიდი. ამის გამო წვეულება უნდა მოაწყო? სულაც არ ვაჭარბებ. ახალ საქმეს ვიწყებთ და უნდა აღვნიშნოთ. შენი დახმარება დამჭირდება. ხვალ დილით ადრე ადექი და ბაზარში წადი. მოსართავები იყიდე. ვერ ვიჯერებ. ბუშტები და ლენტები უნდა ვიყიდო? მეზობლებზე კარგი შთაბეჭდილება რომ დავტოვოთ? კარგი აზრია. თუ პოსტერს დაამზადებ, კარგი იქნება. ყურადღებას მივიქცევთ. და მთელმა მსოფლიომ გაიგოს, რომ ახალ საქმეს ვიწყებთ. სეჰერს დავურეკავ. დედა, ტელეფონი გირეკავს. გმადლობ საყვარელო. ალო? დედა. რა ქენით, სახლში კომფორტულად მოეწყვეთ? მოვეწყვეთ შვილო. რომ ნახავ გაოცდები, ისე გავალამაზეთ ყველაფერი. რა კარგია. ძალიან ბედნიერი ვარ. იმედი მაქვს ახალ საქმეში წარმატებას მიაღწევთ. ამინ შვილო. ხვალ გახსნის ცერემონიას ვაწყობთ, ხომ მოხვალ? როგორ არ მოვალ? დურუს ხელს მოვკიდებ და დილა ადრიან თქვენთან გამოიქცევი. გელოდებით შვილო. შენ და დურუ ჩემი საპატიო სტუმრები იქნებით. სეჰერ. ხვალ წვეულებაზე ესმაც ხომ არ დავპატიჟებ? საღამოს დავსხდებით და დაველაპარაკებით. დაპატიჟე. ჩვენი ბრალია რომ აქამდე ვიცადეთ. რაც შეიძლება მალე მოვაგვაროთ ეგ საკითხი. კარგი, მაშინ ხვალ გნახავ. როგორც გითხარი, არაფერზე იდარდო, კარგი? კარგი. წარმატებას გისურვებ. რა ხდება რძალო? ხვალ სადმე მიდიხარ? დეიდა აი შენ კვების ობიექტის გახსნაზე დამპატიჟა. ის ქალი ჯერ კიდევ გუშინ ღამის გასათევს არ ეძებდა? კვების ობიექტი როგორ უნდა გახსნას? დეიდა ჰადიემ ახალი სახლი იყიდა. ბაღში ბლინებს გამოაცხობენ და გაყიდიან. ისევ გადარჩა. კატასავით 9 სიცოცხლე აქვს. მთელი 20 წელი შენს მონატრებაში გავატარე, ჩემო რასიმ. დედა შენი შენი სურათის ყურებაში დაბერდა. სხეული ისევ ცოცხალია, მაგრამ სული მონატრებით კვდება შვილო. მაგრამ სანამ პირში სული მიდგას. ის მკვლელი დღის სინათლეს ვერ ნახავს შვილო. ის ქალი, რომელსაც ჩინარი ქვია, ჩემ შვილიშვილებს ახლოს ვერ გაეკარება. შევასრულებ იმ პირობას, რომელიც შენ საფლავზე დავდე. Torunlarım ჩემი შვილიშვილები იმ ქალს დედად არასდროს აღიარებენ. ღმერთო მოწყალეო, შენმა მეცი შვება ყოველი გაჭირვების ჟამს. Umudum შენმა მეცი იმედი, როცა ცხოვრების გასაგრძელებლად ძალა აღარ გამაჩნდა. En dikenli yolları ეკლიანი გზები მარტივად გამატარე. Bilirim ki senin მე ვიცი, რომ შენი გულის კარი ყოველთვის ღიაა მსურველთათვის. Yavrularım, გევედრები ღმერთო, evlatlarımı dilerim მომასწარე im დღეს, රოცა ჩემ შვილებს გულში ჩავიკრავ Onların anne diye boynuma და დედას sarıldığı დამიძახებენ. günleri göster bana yalvarırım. სიცოცხლეს ნუ წამართმებ იქამდე, სანამ Kavuşmadan canımı ჩემს უდანაშაულობას არ დაიჯერებენ. O güne kadar ძალა მომეცი, რომ ხვალ ესმას დაველაპარაკო. ნედიმ? ნედიმ? Ya bizim საწყობში ზედმეტი სკამები გვაქვს. Sana zahmet onları გამოიტანე, უნდა წავიღო. ქალბატონ ჰადიესთან ძმაო? Evet. ჰა. ახალი კვების ობიექტი გავუხსნიათ. ძალიან გამიხარდა. სასადილოდან რომ გამოაგდეს ძალიან ვინერვიულეთ, მაგრამ საბედნიეროდ ახალი საქმე წამოიწყეს. İnşallah bundan sonra işler. იმედია ამიერიდან ყველაფერი კარგად იქნება. იმედია ძმაო. Madem წავალ საწყობიდან სკამებს გამოვიტან. წვნიანს მარილი დაუმატოთ. Çok güzel oldu abla. ძალიან ლამაზი გამოვიდა დაო. მადლობა ღმერთს. მადლობა ღმერთს. ხედავ უფალმა მარტო არ დაგვტოვა. Ortalıkta bırakmadı. ასეთ მშვენიერ ადგილას მოგვიყვანა. Ya neredeyse dükkanı evden ისე გიხარიათ, რომ სასადილოში აღარ ვმუშაობთ. Hem neresini beğendin? ეს ადგილი მართლა მოგწონთ? Anaokulu gibi. საბავშვო ბაღს გავს. Kızcağızım. დემეთ. Sen şu ეს ნამცხრობი და ფუნთუშები სუფრაზე გავანაწილოთ. მალე ხალხი მოვა და ყველაფერს ვერ მოვასწრებთ. წარმატებულ დღეს გისურვებთ. სკამები მოგიტანეთ. ღმერთო, ღმერთო, აქაურობა როგორ გაგილამაზებიათ. ქალის ხელი რასაც ეხება ყველაფერი საოცრად გამოიყურება. გმადლობთ ბატონო ჰალილ. Dur yardım edeyim Ali დაგეხმარებით. Efendi. Abla, დაო, bak misafirler geldi. მალე აქაურობა სტუმრებით გაივსება. შენ მათ მიხედე, ბატონ ჰალილს მე დავეხმარები. კარგი. Hoş geldin. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. Zuhal Hanımcığım, ქალბატონო ზუჰალ, bu ne şıklık როგორც böyle? ყოველთვის თვალის მომჭრელად გამოიყურებით. სად მიბრძანდებით? სასწრაფო საქმე მაქვს მეჩქარება. თქვენ რამში გაწუხათ? Olanları duymadınız ალბათ არ galiba. იცით რა მოხდა. ქალბატონი აიშე და ქალბატონი ჰადიე საკვებ ობიექტს ხსნიან. სეჰერისგან გავიგე. ბლინებს გამოაცხობენ და გაყიდიანო. საკვებ ობიექტს? სად? ახალი სახლის ეზოში. ჩვენი სახლიდან ორი ქუჩის მოშორებით. დღეს წვეულებას აწყობენ. მეზობლები დაპატიჟეს. სეჰერმაც დურუ წაიყვანა და წავიდა. ხომ არ წავიდეთ? არა გმადლობ. სხვა საქმეები მაქვს, თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ. Zuhal Hanım. ქალბატონო ზუჰალ. Zuhal Hanımcığım, hani ქალბატონო dışarı ზუჰალ. çıkıyordunuz siz? სადღაც მიდიოდით? ეს ქალი გამაგიჟებს. Neyse, ben სახლში gözlerimi შებრუნდა. bitmeden gideyim bari. წავალ იქნებ მიუსწრო სანამ ბლინები გამოილევა. დედა, რომ იცოდე რა მოხდა? რა მოხდა? ჩინარმა ახალი ადგილი იპოვა და კვების ობიექტს ხსნის. ის ქალი არასდროს დანებდება. როგორც არ უნდა შევუშალოთ ხელი, მაინც ვერ მოვიშორებთ. რაც უნდა ის გააკეთოს. Ben orayı da onlara ვიცი როგორ უნდა გავანადგურო ის ადგილი. არა დედა. Ya. Bu iş Neriman'la ნერიმანის დახმარებით ამ საქმეს ვერ მოვაგვარებთ. Ben diyorum ki gidip ხომ გითხარი, გამიშვი ჩინარს, მე მივხედავ მეთქი. მასთან კარგი ურთიერთობა უნდა შევინარჩუნოთ. Ha ne dersiniz? რა სიტყვი? როგორც გინდა. კარგი, მაშინ ჩინართან წავალ. დეიდა აიშე. Kuzum. ჩემო ძვირფასო. Kuzum hoş geldin. ჩემო საყვარელო, კეთილი იყოს შენი მოსვლა. ჩემო სეჰერ. Hoş geldin kızım. კეთილი იყოს შენი მოსვლა. გილოცავ დედა. აქაურობა ძალიან ლამაზია. დურუსაც მოეწონა. ესმა გზაშია, მალე აქ იქნება. Seher. სეჰერ. Çetin nereye? ჩეთინი სად არის? Bu sıralar ბოლო დროს არსად ჩანს. არ ვიცი. დავურეკე, მაგრამ ვერ დავუკავშირდი. არც გადმომირეკა. Hayırlısıyla Esma'yla იმედია ესმას რომ დაველაპარაკებით, მერე ჩეთინსაც შევხვდები. სეჰერ? კეთილი იყოს შენი მოსვლა ძვირფასო. გმადლობ. გილოცავ, წარმატებებს გისურვებ. გმადლობ. ღმერთმა დაგლოცოს. ესმა მოდის დაო. ღვთის წყალობით ამ საღამოს ჩემს ქალიშვილს დავალაპარაკები. ილოცე რომ ყველაფერმა კარგად ჩაიაროს. რა კარგია. ესე იგი სიმართლეს ეტყვი. წარმატებას გისურვებ მეგობარო. იმედია ესმას ცუდი რეაქცია არ ექნება. დურუ, გზაზე არ გახვიდე შვილო. მოდი აქ. გამარჯობა სეჰერ. ღმერთო ჩემო, ბიცოლა აქ რას აკეთებ? ჩინარ ძვირფასო. ვერ ვიჯერებ. რა ლამაზი ადგილია, გილოცავ. გეფიცები ძალიან გამიხარდა. მეც მინდა რომ დაგეხმარო. გმადლობ. უკვე ყველაფერი მზადაა. მთავარია ხელი არავინ შეგვიშალოს ჩვენი საქმის კეთებაში. ესმა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, შვილო. გმადლობთ. გმადლობ დეიდა აიშე. გილოცავთ. წარმატებებს გისურვებთ ახალ საქმეში. ეს მცირედი საჩუქარი ჩვენგან. დიდი მადლობა, რატომ შეწუხდით? მობრძანდით. ბლინები გვაქვს. მიირთვით. სამსახურიდან ახლახან მოხვედით. მშივრები იქნებით. შენ სოკო გიყვარს, ამიტომ სოკოთი მოგიმზადე. შენ კი ბადრიჯნის ბლინი მიირთვი, შვილო. გმადლობ დეიდა აიშე. ძალიან გემრიელია. აქედან ვეღარ მომიშორებთ. ღმერთმა შეგარგოს შვილო. ხშირად გვესტუმრე. დასხედით, ფეხზე რატომ დგახართ? სეჰერ. შვილო, ზუჰალი თვალს არ მოგვაშორებს. ესმას როგორ დაველაპარაკოთ? ბიცოლა სულ ასე იქცევა. ალბათ ბებიამ გამოგზავნა. თუ გინდა რომ ესმას სიმართლე უთხრა, ეს დღეს უნდა გააკეთო. რაღაც ჩაიფიქრეს. მაგრამ რა? ამდენ ხანს რაზე ჩურჩულებენ? არა შვილო. ესმას და ჩეთინს ვერ ვეტყვი, რომ მათი დედა ვარ. Esma ile Çetin'e anneleri olduğumu söyleyemeyeceğim. არ შენ უთხრა. Ne olur sen შემიძულებენ შვილო. Benden nefret მაგრამ დეიდა აიშე უყვართ. ესეც საკმარისია. Bu da yeter. საკმარისია. Yakınımda olsun. მთავარია, Beni sevsinler. ვუყურებ როგორ ცხოვრობენ. როგორც გინდა დედა. შეიძლება ჩემმა და-ძმამ არაფერი იციან, მაგრამ მე ვიცი რომ დედა ჩემი ხარ. და ყოველთვის მეყვარები. როგორც იქნა ჩინარი დანებდა. შეიძლება დიდი ამბიციები გქონდა, მაგრამ შენ სიჯიუტეს წერტილი დაესვა ძვირფასო. მგონი ბიცოლამ დაიჯერა. ალბათ ძალიან გაუკვირდა. მეც ასე მგონია. Neyse artık. ხვალ ესმასთან მივალ სამსახურში და დაველაპარაკები. Bir gece daha კიდევ ერთი ღამე მოვითმენ. ჩვენი საკვები ობიექტის გახსნის წვეულებამ კარგად ჩაიარა. იმედია ხვალიდან წარმატებით ვიმუშავებთ. იმედია დაო. ვინც ჩვენი ბლინი გასინჯა, კიდევ მოითხოვა. ეს იმას ნიშნავს, რომ ღვთისწყალობით კლიენტები არ მოგვაკლდება. დანარჩენი ჩვენზეა. ამ საქმიანობას თავი ყოჩაღად უნდა გავართვათ. Utandırmaz inşallah. ღმერთი შეგვეწევა. Sen bu akşam რა ქენი, ესმას დაელაპარაკე? Esma ile konuşmadın mı? Yok abla. არა დაო. Yarın sabah ilk iş ხვალ დილით konuşacağım სამსახურში მივაკითხავ და დავალაპარაკები. Bir an evvel konuş რაც შეიძლება მალე უნდა დაელაპარაკო. Kız yakında gidecek değilsin. ხომ მითხარი უცხოეთში აპირებს წასვლასო? სანამ წავა დაელაპარაკე, რომ გადაიფიქროს და შენთან დარჩეს. ღმერთმა დაგლოცოს დაო. მეც ამის იმედი მაქვს. Haydi. წადი, უკვე გვიანია. დარჩენილ საქმეს დემეთთან ერთად მივხედავ. ჩინარ. ჩინარ, ვის ველაპარაკები? ჩემს ნათქვამს ყურს არ უგდებ? არ მესმის, ინგლისში წასვლის იდეა საიდან გაგიჩნდა? რა საჭიროა ესმა? იფექთან რა კარგად მუშაობდი. თურგუთ, მგონი ესმას აქედან წასვლა უნდა. შენ არ ჩაერიო ზუჰალ. მომისმინე ესმა. ინგლისში წასვლის ნებართვას არ გაძლევ. თუ ბიძა შენის აზრი შენთვის არაფერს წარმოადგენს, როგორც გინდა ისე მოიქეცი. თურგუთ, ნუ შენ ჩაერევი. სადაც გინდა იქ წადი შვილო. მე გაძლევ ნებართვას. ბებია, ჩემო ძვირფასო. დიდი მადლობა. მეგონა მხარს არავინ დამიჭერდა. მუდამ შენ გვერდით მიგულე შვილო. არაფერზე იდარდო. დედა, რა იყორწალო? ძალიან ჭკვიანური სვლა იყო. ესმას იმიტომ უშვებ, რომ ჩინარს მისი ნახვის საშუალება აღარ ჰქონდეს, არა? ასეთ დროს ამის სათქმელად მოხვედი? არა. შენთვის კარგი ამბავი მაქვს, ამიტომ მოვედი. გილოცავ. ჩინარი დანებდა დედა. შვილებისთვის სიმართლის თქმას აღარ აპირებს. დღეს გავიგონე სეჰერს როგორ ელაპარაკებოდა. არც ჩინარს და არც ესმას არ ვეტყვი, რომ მათი დედა ვარო. მგონი შენი შეეშინდა და უკან დაიხია. სიმართლის თქმას მაინც ვერ გაბედავდა. იქნებ გონს მოვიდეს და სტამბოლიდანაც წავიდეს. ასეთი გულუბრყვილო ნუ იქნები რძალო. ჩვენ ჩინარზე ვლაპარაკობთ. სანამ შვილებს სიმართლეს არ ეტყვის, არსად წავა. რადგან ასე გაიგონე, ფიქრობ, რომ მართლა დანებდა? არ ვიცი. დილით ადრე წადი და გაარკვიე სინამდვილეში რას აპირებს. ჩემ შვილიშვილებთან მიკარების უფლება არ მისცე, თორემ პასუხს შენ მოგთხოვ ზუჰალ. ღმერთო, გთხოვ დამეხმარე. Kızımın kalbini yumuşat. ჩემი შვილი კეთილად განაწყვეტ ჩემ მიმართ. აბა შენ იცი ჩინარ. Ayşe teyze. დეიდა აიშე, დილამშვიდობისა შვილო. დილამშვიდობისა. რამ შეგაწუხა? თუ უკცალია მინდა ერთ საკითხზე დაგელაპარაკო. Bir konu var. ამ დილა ადრიან სად მიდიხარ ჩინარ? მალე გავარკვევ. ვინ იცის ამჯერად რა ჩაიფიქრე? დედა ასიე მართალი იყო. მაინც არ ნებდები არა ჩინარ? პირდაპირ ესმასთან გამოიქეცი. ახლა როგორ მოვიქცე? Otursana Ayşe teyze. დაჯექი დეიდა აიშე, ფეხზე რატომ დგახარ? Aa. Sizin თქვენ აქ რას აკეთებთ? დღეს დამლაგებელი არ გამომიძახებია. დეიდა აიშე სამუშაოდ არ მოსულა. ჩემს სანახავად მოვიდა. ესმა ძვირფასო, სამუშაო საათებში ვიზიტები სულაც არ არის სასიამოვნო. მოგიხსენება, რომ აქ ვმუშაობთ. Kızım istersen შვილო, dışarıda bir თუ გინდა გარეთ დავსხდეთ და ვილაპარაკოთ. ქალბატონს ნუ შევაწუხებთ. Olur mu hiç öyle რას ამბობთ დეიდა აიშე? თუ ყველა თავის საქმეს მიხედავს, სტუმარი არავის შეაწუხებს. Rahatsız olmaz. ეს რა თავხედობაა? Otur. დაჯექი დეიდა აიშე. იფექს ყურადღებას ნუ მიაქცევ. სულ ასე იქცევა. Otursana დაჯექი დეიდა აიშე. ამ გოგოს თავხედობას საზღვარი არ აქვს. Ofisimde bana tavır ჩემი და რომ არა, თავის ადგილს დიდი ხნის წინ მივუჩენდი, მაგრამ Neyse. მოვითმენ. მალე ინგლისში წავა და დავისვენებ. Ne ikram რა შემოგთავაზო? ჩაი ახლახან დავაყენე, შემიძლია ყავაც მოვადუღო. არა, გმადლობ შვილო. არაფერი მინდა. Ben günlerdir დიდი ხანია ვფიქრობ ეს როგორ გითხრა. Ne oluyor Ayşe რა ხდება teyze? დეიდა აიშე? რას გულისხმობთ? Nedir bu konu? Merak დავინტერესდი. Evet. მითხარი. Seni dinliyorum. გისმენ? Nasıl? არ ვიცი როგორ გითხრა. Nereden საიდან დავიწყო? Bana რა კი ჩემთან მოხვედი, ესე იგი საქმის იურიდიულად მოგვარება გინდა. Neyse შენი პრობლემის შესახებ მომიყევი. Ömer Bey ბატონ ომერს დაველაპარაკები. როგორც ადვოკატი ყველანაირად დაგეხმარებით. Yok. არა. საქმე შენთან მაქვს. Allah'ım sen ღმერთო დამეხმარე. Kesin Esma ile konuş. ნამდვილად ესმასთან სალაპარაკოდ მოვიდა. Her şeyi anlat. ყველაფერს ეტყვის. Yok. არა. Ben buna ამას ვერ დავუშვებ. Daha fazla ortalığı ჩვენი ცხოვრების არავის უფლებას არ მივცემ..